გამარჯობა ბატონო არტემ. გამარჯობათ. მადლობა რომ დრო გამონახეთ და პასუხობთ ჩვენს კითხვებს. თქვენ ძალიან საინტერესო პროფესიით ხართ დაკავებული. ავეჯის რესტავრაციით, რაც დამეთანხმებით ნამდვილი ხელოვნების ფორმაა. მოდით გავიცნოთ თქვენი გამოცდილება და მუშაობის პროცესი. გავიცნოთ. რამდენწლიანი გამოცდილება გაქვთ? ძველი ნივთების აღდგენა ყოველთვის მიყვარდა და ეს პრინციპში იყო ჩემი ჰობი. და საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა, რომ ჩემი ჰობი გადავაქციე პროფესიად. და სიამოვნებით ვაკეთებ ამ საქმეს. რა გაძლევთ მოტივაციას? დამკვეთის ემოცია. ანუ ეს არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დავინახო მათი კმაყოფილება. და ეს ემოციები არის ჩემთვის ძალიან დიდი მოტივაცია. რა გამოგარჩევთ სხვებისგან? მთავარი ჩვენთვის ის არის, რომ ნებისმიერ პროექტს ინდივიდუალურად ვუდგებით და მაქსიმალურად ვაკონტროლებთ ხარისხს. რას ეტყოდით მათ, ვინც ჯერ კიდევ არ იყენებს skill sets? Skill set-ი აძლევს შესაძლებლობას, რომ იპოვოთ საუკეთესო სპეციალისტი და მიიღოთ თქვენთვის სასურველი შედეგი. ეს სახელოსნოს მიერ რესტავრირებული ავეჯია. შემოუერთდი skill sets და მიიღე სასურველი შედეგი სწრაფად და მარტივად.